ჩვენ ვიცით, რომ თავად იეჰოვამ შემოინახა და ცნობილი გახადა თავისი სიტყვა. ამიტომაც შეგვიძლია დარწმუნებული ვიყოთ, რომ სწორედ ბიბლიაა ის ერთადერთი საშუალება, რომლის დახმარებითაც შეგვიძლია ღმერთთან დაახლოება. ინგლისში მცხოვრებ დეივიდ სიბრის ბავშვობაში არ წაუკითხავს ბიბლია. სამაგიეროდ ის ღრმად იყო ჩახედული ადამიანთა ტრადიციებში. რა დაეხმარა მას ჭეშმარიტების დანახვაში? დავიბადე 1930 წელს ლიტლჰემპტონში. ეს იყო ზღვისპირა ქალაქი, რომელიც განსაკუთრებული სილამაზით გამოირჩეოდა. პატარაობისას ქალაქგარეთ სეირნობა მიყვარდა. ბავშვობიდანვე მხიბლავდა ბუნების გასაოცარი სილამაზე. ნანახი ჩემზე უფრო დიდ შთაბეჭდილებას ახდენდა, ვიდრე წაკითხული. 1939 წელს მეორე მსოფლიო ომი გაჩაღდა. ჩვენი ქუჩა ფრონტის ერთ-ერთი ხაზი გახდა, სადაც ინტენსიური საჰაერო თავდასხმები ხორციელდებოდა. ერთ-ერთ ასეთ თავდასხმას შეეწირა პატარა ბიჭუნა, რომელიც ჩვენს მეზობლად ცხოვრობდა. მისი სახლი მთლიანად გაანადგურეს. მახსოვს, დედაჩემს ხშირად ვეკითხებოდი, რატომ მოკვდა პატარა ბიჭუნა? ის ხომ არაფერში იყო დამნაშავე. დედა კი პასუხობდა, რომ ის უკეთეს ადგილას, ზეცაში, ღმერთთან იყო. ეს პასუხი არ მაკმაყოფილებდა. მოსვენებას არმაზლებდა იმაზე ფიქრი, როგორ შეიძლებოდა ღმერთი ყოფილიყო დამნაშავე მის სიკვდილში. თუ ეს ასე იყო, მაშინ გამოდის, რომ ღმერთი პასუხისმგებელი იყო ომზე და ყველა იმ ადამიანის სიკვდილზე, ვინც ომს შეეწირა. ამაზე ფიქრი ძალიან მთრგუნავდა. ხვდებოდი, რომ ჩემს კითხვებზე პასუხი რელიგიაში უნდა მომეძებნა, მაგრამ არ ვიცოდი, როგორ გამეკეთებინა ეს. იმ მოვლენებს, რაც ჩემ გარშემო ხდებოდა, ლოგიკური ახსნა არ მოეძებნებოდა. ზოგჯერ ეკლესიაში მივდიოდი ხოლმე. იქ საგალობლების წიგნი და ლოცვების წიგნი ჰქონდათ, მაგრამ ბიბლიას არასოდეს იყენებდნენ. პირველად ბიბლია სწორედ მაშინ გადავშალე, როცა იეჰოვას მოწმეებთან შესწავლა დავიწყე. დაახლოებით 18 წლის ვიქნებოდი, როცა ძმა ჯო გლედვინი პირველად მესტუმრა. ის საკითხებს ძალიან კარგად მიხსნიდა და ჩემს კითხვებს ბიბლიიდან პასუხობდა. მაგრამ ამ პასუხების სისწორეში რომ დავრწმუნებულიყავი, გადავწყვიტე ღვთის სიტყვის სწავლებები ეკლესიის მოძღვრებებისთვის შემედარებინა. მივხვდი, რომ რასაც ჯო მეუბნებოდა, ჭეშმარიტება იყო. მან ბიბლიის უტყუარობაში დამარცხა. ბიბლიიდან ბევრ ისეთ რამეს ვიგებდი, რის შესახებაც მანამდე არასოდეს მსმენოდა. წლების მანძილზე ბიბლიის უამრავი თარგმანი შევიზინე და დღეს უკვე დიდი კოლექცია მაქვს. სხვადასხვა თარგმანების შედარებამ დამარცხა, რომ ღვთის სიტყვა ჩვენამდე უცვლელად მოვიდა. 1950 წელს 20 წლის ასაკში მოვინათლე. წლების განმავლობაში პიონერად მსახურობდი. შემდეგ ბეთელში მიმიწვიეს. მოგვიანებით სარაიონო და საოლქო ზედამხედველად მსახურობდი. ბოლოს კი ისევ ბეთელში დაუბრუნდი და დღემდე სამწერლო განყოფილებაში მსახურობ. წლების განმავლობაში სხვადასხვა დავალებებს ვასრულებდი. დავწმუნდი, რომ წმინდა სულის დახმარებით იეჰოვა შეუძლია ნებისმიერ საქმეში დაგვახელოს. ის ერთგული და გონიერი მონის მეშვეობით ხელმძღვანელობს ორგანიზაციას, რომელიც გამუდმებით წინ მიიწევს. ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც ბადალი არ მოეპოვება. ამაზე ფიქრი აღმძრავს, რომ ყოველთვის ფეხდაფეხ მიყვე ღვთის ხელმძღვანელობას. ჩემს კითხვებზე პასუხებს დიდხანს ვეძებდი და მათი პოვნა მხოლოდ ბიბლიის დახმარებით შევძელი. მთელი გულით ვემადლიერები იეჰოვას იმისათვის, რომ ის კვლავ აგრძელებს ჩვენს დასწავლებას.